Ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. მიხარია რომ ამდენი თბილისელი შეიკრიბა ერთად. ეს ერთსულოვნება, რაც დღეს იგრძნობა არის ჩვენი გამარჯვების დასაწყისი, რაც ოქტომბერში დასრულდება არჩევნებით და მართლა ძალიან მოხარული ვარ დღეს რომ ამდენი თბილისელი ჩვენთან ერთად არის. ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ ქართველებს. აუცილებლად იქნება ეს გამარჯვება. ლევანდელი აქციიდანაც, ხვალინდელიდან, ზეგინდელიდანაც ველოდები ერთადერთ რამეს. არა თუ ველოდები, არამედ მაგ ამის რწმენა და ხედავ ამას. ივანიშვილი ქართული ოცნება არის ერთადერთი რეალური მოცემულობა, რომელსაც ალტერნატივა არ აქვს. ველოდები გამარჯვებას და საქართველოს გათავისუფლებას. ხალხის ხარდაჭერა ნიშნავს იმას, რომ ქართული ოცნება გაიმარჯვებს და საქართველოში დადგება ხანა, სადაც ყველა წესი არ ქართულს ექნება ნორმალურად ცხოვრების და განვითარების შესაძლებლობა.